ნელა მშვიდობისა მეგობრებო. გილოცავთ პეტრე პავლობის დღესასწაულს. ეკლესიამ შემთხვევით არ უწოდა ორი სვეტი სარწმუნოებისა, რომელზეც დაფუძნებული არის ჩვენი ეკლესია. პეტრე მოციქულზე წმინდა წერილში წერია მაცხოვრის სიტყვები: შენ ხარ კლდე და ამას კლდესაზე და დავაფუძნო ეკლესია ჩემი და ბჭენი ჯოჯოხეთისანი ვერ ერეოდიან მას. ეს არის სიმტკიცის საძირკველი მთელი კაცობრიობისთვის, ქრისტიანებისთვის. ხოლო წმინდა იოანე ქროპირი პავლე მოციქულზე იგივე სვეტზე ამბობს, რომ ცეცხლზე უფრო გულმხურვალე იყო პავლე მოციქული. იმდენად გულმხურვალე, რომ ორივემ პეტრემ და პავლემ საკუთარი სისხლით დაამტკიცეს სარწმუნოება. საკუთარი სისხლით მოიტანეს შეღებილი ეკლესია, რომელზეც დაფუძნდა სიყვარული, რა თქმა უნდა. წმინდა ავგუსტინე ამბობს: ორი შუქურა სინათლისა, ორი ზეთისხილის ხე, ორი მნათობის სვეტი სარწმუნოებისა. ამბროსი მედიოლანელი ამ ხაზს აგრძელებს და გვეუბნება, თუ გვექნება პეტრეს სიმტკიცე და პავლეს მხურვალება და სიყვარული, გადავრჩებით. გილოცავთ კიდევ ერთხელ, გისურვებთ სიხარულს ნამდვილადრიან.